დღეს რასაც დავგუგლავ ყველაფერი გაჩნდება GTA5-ში და მოდი დავგუგლოთ ყველაზე უცნაური რაღაცები და ნახოთ რა ვარიანტებს შემოგთავაზებს GTA. როგორც ხედავთ ვარ შუაგზაში და აქედან რა წავიდე აუცილებლად. ხო, მთავარი წესი არ შემილი არაფრის მოპარვა და მხოლოდ ისინი უნდა გამოვიყენო რასაც დავგუგლავ და ნუ მე GTA გააჩენს. კაი, მოდი წავედეთ მეტროთი. Da radina metro akara ari gamoukanat mitsi zeda metro. Onda anu mitsaze mosiaruli ara. Mitsi zeda metro. Ai nakhavt. Mprinavi matarebeli. Kho ar gadaob es ra ari. Anu matarebelia tam titprinavis khma imedia gesmit. Chveulebriva turbinis khma ismis. Ukan gvak sabrzolo mankanats da ram sigrzia. Kai ravi, borblebi. A borblebi. Ak tu ara ak. Wow, fish person ship kurava chemilia. Ras rasaketebs, ani stress. Wow, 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 wow. Wow. Wow, savol rastadis. Tavi Harry Potter-ში მგონია, ნახე, ამხელ რაღაცა და როგორ დადის. Modrifte, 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 davai, davai, davai. წარმოიდგინეთ, გზაზე მიდიხართ და ხედავთ როგორ გესვით ფრინავი მატარებელი. Wow, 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 wow. ცართული სატარებელია სხვათა შორის. Ну, არ ვიცი, ხან ფრინავი მატარებელი ატონა იყოს მარტივი სატარებელი, მაგრამ აიც. Просто გაასწრო და რაც მატარებელი სხვაც რა ქონდა ესე. Э, მოდ ბაზაზე დავსვათ. Ანუ ან ჯარის კაცი ხარ, წარმოიდგინეთ, ბაზაზე ხარ, ჩოვლებრივი დღე არის და უცებ შენს აეროდრომზე ეშობა მატარებელი. Кай, ჩამოხდეთ. Ден გასაქცევად სასწრაფოდ გჭირდება რამე ტრანსპორტი და რა ვიცი, რადგან აპოკალიფსი მოვაწყე ფაქტიურად, მოდი ჩავწეროთ აპოკალიფსის მანქანა. აპოკალიფსის ავტომობილი. Okay. What? ამით იგინათ რომ აქედან გავიქცე? Okay, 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 honey. კაი, ნახოთ რა გვაქვს. ორი ცალი რაღაცა მოდი დგორო. ეს არის ჰაერცა წინაამდეგო. ასევე ყვავს გბ. ბასთან გასული სად არის ხო არ შემახსენებთ? ან რომელიმე შუ ვერ შევჭდებინეთა. ვაუ, შვენიერი. ძალიან კარგი. მოდი თქვენ. ამი შეთქეს. აა, ბოლოში გადასახტომია ვაფშე კიდე და მაგთან გავიდეთ. დავა 1 2 3. სავალ, სავალ, ერთი კაცი. მიდი, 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 მიდი. 1 2 1 2 1 2 1 2. აი წარმოიდგინეთ დედამიწაზე მოხდა აპოკალიფსი. Ну, ეს აპოკალიფსი იყო, მაგრამ აი აპოკალიფსაც ატომური აფეთქება რაღაც და ну ტექნოლოგიები თავისთავად განადგურდება რა. და ნახოთ მერე ადამიანები რითი რა დაადგენდებიან. What? ეს რა არის? ანუ ჯეტიას წარმოუდგენია, რომ აპოკალიფსის შემდეგ ამები თვლის და მთელი ბაზა მომდეს ტანკმა თავი აიფეთქა და ჯეტია მე მაწვდის ძროხებზე შებმულ ნაგავს თუ რაღაცას, რომელსაც მაიმუნი მოყვა ბონუსად და ანუ რა ხდება? მითანას ხორც პროდუქტები რატო გავრგვიოთ სამხედრო ბაზიდან? იმე მამიხსენით. ხო, ნახე რა ხმა აქვს, რასადის? კაჩი კაჩი, ნევა, ნევა, ნევა. ხან ცეცხლი მიკიდია. არა, ეს ხოლმე ნამდვილად კარგი დამატება. იმის მიუხედავად, სამი ტანკი გეცვლის, ცეცხლი მიკიდია და მითანას ხორც პროდუქტებს მიყავხარ, ან ხოლგა როგორ გაქვს, აკაიფოთ ხარა. ძალიან ცუდი სამართავი არ გეგონოთ, რომ მე დამყავს ცუდად. ყალს შევიდეთ. ცეცხლი მაინც აქვრება. არ ხვრება. ჩაქვი შენი. კაი, იმსაგეშაც გამოცილდი და მოვედი ზღვის ნაპირას, იმედი აქაც არ მოვიან. მოდი ეს ვაფშე ჩავძიროთ რა. მიდი, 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 მიდი. მასიური საკროიზო გემი. და რა თქმა უნდა, ჯეტიამაც ზუსტად იცის რა გემია ეს და ეს არის რა თქმა უნდა ტიტანიკი. შევიდეთ დავთვალეროთ, იმედია თვალერების დროს არ ჩაიძირება მაინც და მაინც. იქვევი ჩავდივარ და ჩავდივარ და არ ჩება. თორცები 10-იან 12 სართულიანი იყოს, ზუსტად არ მახსოვს. ნახეთ, აი უბრალოდ რა ლამაზია უყურეთ რა. რა ხდება? კაი, მოდი ზევით ავიდეთ. ზევით ავიდეთ. ეს ტიტანიკი შეჭახების ხმას არ გავდა, მაგრამ რაღაცა აფეთქდა აშკარად. გადახდი. ანუ ხო არ გადავთ. გამოვასწარი, ნახე, ესე ჩაიძირა. ვეღარ ჩავდივარ, ისე ღრმა წავიდა. აუ აუ, ჰაერი გველევა, ჰაერი გველევა, ჰაერი გველევა. ჰუჰ. გადაურჩით. კაი, მოდი ტიტანიკის დასათვალიერებლად ჩავიდეთ და ალბათ ყველას გახსოვთ ტიტანიკის დასათვალიერებლად რითი ჩავიდნენ. Ocean
გეითი, მეგობრებო, წყალქვეშა ნავი, რომელიც ფაქტიურად არის მილი, არ ვიცი, საკანალიზაციო მილი, რომელსაც მართავდა $40-იან კონტროლერი. ხო არ გადააობს, უცად ისეთია, როგორც რეალური და რავი, მოდი ჩავიდეთ ჩვენ ტიტანიკის სანახავად, თუ კიდევ არის სადმე ახლომახლო და ბოლომდე არ ჩაიძირა. ტიტანიკ, სათხარ. მინდა ვეშაპის ხმები გესმით, მეგობრებო. ხო, ის რეალური ocean gate იყო, არ ვიცი, ანუ დადის კონექტების ხმა ხო თქვენს გაიგეთ. ანუ 3 კილომეტრზე არ ჩავსულო არ და უკვე დადის კონექტდა. ეს აპარატი არის დაწყებული და ვაფშე მგონი ჩემი აზრით რასაც ტიტანი აწერია, ყველაფერი არის დაწყებული და ყველაფერი განწირულია მარცხისთვის, მეგობრებო. უბრალოდ სკერზე ჩავდივარ და ანუ რას არ უნდა დავაჭირო, არაფერი არ მოქმედებს. ხო არ გადაო. ან იმათაც გაითვალა და წაიღოთ არ შეიძლება და ხელოვნური სუნთქვის აპარატი და გადარჩენილი იყვნენ. ვერაფერი აღარ გიშველეს, იმიტომ რომ წნევა მოკლავს სხვა რო ყველაფერს თავიდანებ. კაი, წამო აუყვინთოცევით. Ocean Gate-ის მგზავრისგან განსხვავებით, ჩვენ ნამდვილად ხედავთ მზეს. გამძრა კანცი, იმენაც ლივს გამოვაღწია. რატო ვარ ურექში, ადი მალე ქვიშიდან ეხოწები რა. აი, ეკნებო თხოვოთ და მათხოვნი სახლამდე მივიდა და მე რა ვიცი, წაიყვანე რა. გამარჯობა მეგობარო. ის GP შენია, ანუ სახლამდე რომ მივიდე რა. რა სახლამდე უნდა მიხვიდე კაცო? მომენტი პიკნიკზე მეგობრებთან ერთად და შეყვარ გამოშდერდი ვაფშე. აი, ის GP შენია. გეკითხები. მოდი აქ. რატომ გარბიან? აზდობს აკეთებ? არა, ნუ აკეთებ აზდობს პლაჟზე, არ შეიძლება. აი, მოდი დავგოლოთ ისეთი რამე ერთი აქეთან უბრალოდ წრაფად გავა. ეს რა არის? კურდღლები? რა საყვარლები ხართ? მოდი დავსერჩოთ super car. ძალიან მარტივია და ნახოთ რა შემოგთავაზებს GTA S რა არის. დღეს აშკარად Google და GTA არიან სარკაზმის ხასიათზე და ეს რანაირ super car-ია. ვა, რაღაც აშკარად ძრავი არ არის ისეთივე ცუთხოძე როგორც მანქანა არის გარეგნულად და აი ძალიან მარტივად ბოლომდე ჩავაჭიროთ. ამ სტრაფი არის, მაგრამ მანევრებადი საერთოდ არ არის. ანუ დამღლელი სატარებელია რა, აი საშინლა დამღლელი სატარებელია. რამე უბრალოდ ქალაქის მანქანა, აი ეკონომიური საოჯახო ქალაქის მანქანა უნდა. Volkswagen Jetta, შენიერი Jetta და იყოს 2008 წლიანი მაგალითად. ეგრე რა, აი ეგრე რა, ძლივს ის არ ჩამოაგდო რაც თხოვე, ნახე შენიერი მანქანა. საკმაოდ სვეჯი სხვათა შორის ზუსტად ესეთია. თავისი მულტიმეტი და ყველა კაი გარბენზე 2456 კილომეტრი აქვს მანქანას გარბენი. არა, გაპიცკინეო, ნახე რა სვიჟია, რა გესიამონება მციარ. უბრალოდ ეს გაკატავდები. წახალ შენ დანიშნულებს ადგილზე მიხვალ, სახში რავი, სადაც გაგისწორდება რა. აი, ხო იცი ოჯახთან ერთ რომ გინდება გასვლა სეირნობა. აი, ზუსტად ეგეთი მანქანაა რა. მოვედი. ნელა, მიდი ბიჭი, დავაყენოთ. აი, ხო ძველია, 28 წლიანია, მაგრამ აი შეხედეთ რა ლამაზია რა. ეს დღეს ვიდეოს მხოლოდ სათქმეოვნებად თხოვთ არქის გამოწერა, იმიტომ რომ ჩემი მაყურებლების 80% არ აქვს ჩემი არქი გამოწერილი. ეს კი ძალიან ცუდია ჩემი არქისთვის, ამიტომ გამოიწერეთ, დამეხმარეთ გზაში განვითარებაში და რა თქმა უნდა არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება. ნახვამდის.